აღსრულების ბიურომ ქართუ ჯგუფისა და პროგრეს-ბანკის აქციები აუქციონზე 10 დღის წინ გაიტანა. მანამდე ბიძინა ივანიშვილმა არაერთხელ განაცხადა, რომ ქონების მესაკუთრე თავად არისო. 2 დღის წინ თბილისში უცხოელი ადვოკატებიც ჩამოვიდნენ, რომლებიც ქართუს უცხოელ მფლობელთა ინტერესებს იცავენ. მათი განმარტებით აქციების 10% 14 უცხოელ და 2 ქართულ კომპანიას ეკუთვნის და რომ მათ ბიძინა ივანიშვილთან კავშირი არ აქვთ. ორშაბათს ადვოკატებმა ხელისუფლებას გაფრთხილებაც მისცეს და აუქციონის გაუქმება მოითხოვეს. სხვა შემთხვევაში კი საერთაშორისო სამართლებრივი დავის დაწყებით დაიმუქნენ.